ტექნოლოგია შენ ცხოვრებაში შემოვიდა და შეცვალა მთლიანად. ზუსტად ეგ მოხდება ყველაფერში. და AI მათ შორის, მის ყველა გამოვლინებაში. ზოგი არის ძველი გამოვლინება, რომელსაც უბრალოდ ეხლა ეგ 200 მიაწერეს, იმიტომ რომ it's a buzzword, მაგრამ AI მის აგენტურ გამოვლინებებში, დამხმარე გამოვლინებებში და ასე შემდეგ, ყველაფერში შემოვა. უბრალოდ როგორც ადრე, ისე ეხლაც მთავარია ვინ იქნება ჩიტერი, რომელიც ამას გამოიყენებს ისე ვითომ გასამარტივებლად, ხო ისე საკუთარ ტექსტებს რო აღარ წერენ, რაღაცა დავწერო ეგერ იმას ვეტყვი და ორ გვერდს მომცემს და ვიღაცა იქნება, ვინც ამას გონივრულად გამოიყენებს და გახდება სუპერ ფაუერ ადამიანი. და ეგ ჩვენ თვალწინ ხდება, ანუ უკვე არის ხალხი, ვინც ერთი პრომპტით იმეებს, კინოებს იღებენ. და არის ვიღაცა, რომელიც ამას არაფერი დაწერს რაღაცა ერთ იმას მემს გამოაგდებს და დაპოსტავს და ბედნიერია. ანუ მოკლედ შენ კითხვას რო უპასუხოთ, ყოველი შემდეგი წელი რადიკალურად შეცვლილ მარკეტინგს მოიტანს, მაგრამ ის ტრადიციული რაც არსებობდა, ნელ-ნელა გახდება კლასიკ ედიშენი, მაგრამ მაინც იარსებებს რა.